Da, ეს არის კარგი გადაწყვეტილება, რომ ჩვენი გუნდიდან ესეთი წესიერი, მართლაც გულანთებული, ენერგიული ადამიანი ჩაუდგება ჩვენს მთავრობას და ჩვენ ყველანი მას გვერდში დაუდგებ. Მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილი იქნება წარმატებული ქვეყნის, წარმატებული მთავრობის, წარმატებული პრემიერ-მინისტრი. Ამ ერთი წლის განმავლობაში, რაც მთავრობა დამძგის და ირაკლი ღარიბაშვილმა შეძლო მართლაც შეუძლებელი, რომ პირველი Poliția romelicii va s-a politizat, absolutura cea a fost halkei samsahurși, da, ისე რომ amas argamutul, iar în ერკევა და მეორე იმ უპრეცედენტო ამნისტიის ფონზე კრიმინალისტი უნდა მარა თუ იმატა არამედ პირიქით, იკლო კიდევაც და გახსნის მაჩვენებელმა მოიმატა საოცრად. Ახალი პრემიერის კანდიდატურას მივესალმები, ჩვენ ერთი წელიწადია მუშაობთ ერთად და მანამდეც კონდა ურთიერთობა ქართული ოცნების ეგიდით, პრაქტიკულად ვარ თანამებრძოლები, ვესმის ერთმანეთის და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ გუნდის, სამთავრობო გუნდის მუშაობა გაგრძელდება შეთანხმებულად და ისეთივე ეფექტურობით, უფრო მეტი ეფექტურობით, ვიდრე გასული ერთი წლის მანძილზე იყო. ჩემი საქმიანობა და გამომდინარე, შეიძლება თქვა, ყოველდღიური კონტაქტები მქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და ბატონ ირაკლისთან კერძოდ და მის სამსახურებთან, ამიტომ მე მათ შორის ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტია იმ ვარიანტები და შეიძლება ყოფილიყო მინისტრის საბჭოდან წარმოდგენილი. Sorum, mi-mi o salmebit.